გამთენი ისა საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ესტონეთში გაემგზავრა. ოფიციალური ვიზიტის მიზანია ესტონური გამოცდილების გაცნობა თვითმმართველობის რეფორმისა და რეგიონული განვითარების სფეროში. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები ესტონეთის პარლამენტში. გარდა ამისა, ქართველი დეპუტატები ეწვევიან მუნიციპალიტეტებისა ადგილობრივი თვითმმართველობის ასოციაციებს. ძალიან სერიოზული შემეცნებითი საქმე, ასე ვთქვათ, ვიზიტი იქნება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თვითმმართველობის რეფორმა, ისევე როგორც რამდენიმე მიმართულების რეფორმა საქართველოში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, უაღრესად მნიშვნელოვანი, კრიტიკული, ასე ვთქვათ, რადიკალური რეფორმა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ჩვენში მმართველობის ფორმის რადიკალური შეცვლა და დემოკრატიის, რეალური დემოკრატიის დამკვიდრების დაწყება. იქნება მნიშვნელოვანი შეხვედრები, ეს კონკრეტული ვიზიტი ემსახურება რეგიონალური და თვითმმართველობის თემებს, რათა კიდევ უფრო გავაღრმავოთ ჩვენი თანამშრომლობა ჩვენ ბალტიისპირეთის ქვეყნებთან, განსაკუთრებით ესტონეთთან, რომელთანაც გვაქვს სერიოზული, მჭიდრო, მრავალწლიანი ურთიერთობა და მხარდაჭერა მათი მხრიდან ყველა მიმართულებით და კონკრეტულად რეფორმების დარგში.